სიტყვათა წარმოთქმის და მათი ცნობის სიჩქარის დასადგენად მარლენ ვილსონ და ტაილერს აქვთ ჩატარებული ექსპერიმენტები, რომლებმაც ხატყო, რომ საშუალოდ სიტყვის, ერთი სიტყვის წარმოთქმისთვის ადამიანს სჭირდება 0.4 წამი. ხოლო იმისთვის, რომ მან სიტყვა იცნოს და დაიწყოს მისი წარმოთქმა, ამისთვის საკმარისია ამ დროის ნახევარი, კერძოდ 0.2 წამი. რაც ბევრად უფრო ჩქარია, ვიდრე კომპიუტერს შეუძლია ამის გაკეთება, ანუ თუ კომპიუტერში გვჭირდება 150,000-იანი სიტყვის შემცველი დოკუმენტში, რომელმა კონკრეტული სიტყვის მოძებნა, კომპიუტერი ამას უფრო მეტ დროს ანდომებს, ვიდრე ადამიანი. ოდნავ უფრო მეტი დრო სჭირდება ადამიანს იმისთვის, რომ გაარჩიოს, მიეკუთვნება თუ არა მოცემული სიტყვა მშობლიურ ენას, კერძოდ ამისთვის მას საშუალოდ 9 წამი სჭირდება. ექსპერიმენტების ეს შედეგები ხატყობს, რომ ადამიანის მენტალური ლექსიკონი რაღაც გარკვეული სტრუქტურით, ტექნიკით არის შექმნილი. სხვანაირად შეუძლებელია ავხსნათ, თუ როგორ ხდება ის, რომ ადამიანს ასე სწრაფად შეუძლია იცნოს ერთი მოცემული სიტყვა მრავალათასიანი ინვენტარიდან. ცხადია, რომ სიტყვები ვერ იქნება დეპონირებული ადამიანის გონებაში ისე, როგორც ეს ჩვეულებრივ ლექსიკონში, ანუ ანბანური პრინციპით. მიზეზი უნდა ეძებოთ ლექსიკის უფრო კვალიფიციურად დალაგებაში და ინფორმაციის სხვა სახით სტრუქტურულად შენახვაში. განვიხილოთ, თუ რა სტრუქტურასთან გვაქვს საქმე მენტალური ლექსიკონის ორგანიზებისას. რა პრინციპით არის დალაგებული ლექსიკა ადამიანის გონებაში? ეს შეგვიძლია შევადაროთ სატელეფონო წიგნის ექსპერიმენტს, რომელიც შემდეგში მდგომარეობს. უნდა ავიღოთ სატელეფონო წიგნი და შემთხვევითობის პრინციპით ავარჩიოთ ნებისმიერი ორი გვერდი და ამ ორ გვერდზე ბრმად დავადოთ თითი რომელიმე სახელს და გვარს. ეს არის პირველი ნაბიჯი. მეორე ნაბიჯი შემდგომში მდგომარეობს. არჩეული გვარებიდან პიროვნება X, პიროვნება A-ს უნდა დავალოთ, დაუკავშირდეს მეორე პიროვნება B-ს, რომელიც ჩვენ ასევე ბრმად ავირჩიეთ და გავგზავნოს მას წერილი, ოღონდ ეს წერილი უნდა იყოს გაგზავნილი შუა მავლის მიერ, რომელიც პირადად იცნობს ამ ადამიანს. ანუ პიროვნება ამ უნდა იპოვოს შუამავლები, რომლებიც ერთმანეთს იცნობენ და ერთმანეთს უგზავნიან წერილს, რომელმაც უნდა მიაღწიოს ამ მეორე პიროვნება ბუმდე. ეს ექსპერიმენტი რეალურად ჩატარდა ამერიკაში სატელეფონო წიგნაკის მეშვეობით და როგორ ფიქრობთ, რამდენი შუამავალი ადამიანი იყო საჭირო ამის ჩატარებისთვის? შედეგები მოულოდნელი იყო. აღმოჩნდა, რომ ასეთი წერილის გაგზავნისთვის მინიმუმ 2 შუამავალი ადამიანი არის საჭირო და მაქსიმუმ 10. ეს ეხება მრავალ მილიონიან ქვეყანას. როგორიც არის ამერიკა, რომელშიც დაახლოებით 250 მილიონი მაცხოვრებელია, შესაბამისად გამოდის, რომ საქართველოში ბევრად უფრო ნაკლები შუამავალი ადამიანი დაგვჭირდება. თუ დრო და სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ ჩაატაროთ ეს ექსპერიმენტი და გადაამოწმოთ. გამოდის, რომ საზოგადოების შემადგენელი ადამიანები ძალიან მჭიდრო კავშირში არიან ერთმანეთთან.
Da, es structura, aseti urtiert kavshiri, sheguzlia shevadarot mentalur leksikonsats. Mentalur leksikonshi motavsebuli situebis soret ase mcidrot ukavshirdeba ertmanets. Anu, isev rogorc adamianebs shoris imeba garkvoli jaqvi, magartad chven vitsnobt vigats adamians, romelits itsnobs sva adamians, is sva itsnobs kidev svas da gamodis rom nebismier adamians sheguzla daukavshirdet umokvesi gzit aim jaqvis sashvalebit. Igive xteba mentalur leksikonshi, erti sitqva ukavshirdeba aseti jaqvis saxit meore sitqvas, is meore mesames, meotxes da isini kmnian amgvar bades. Mentalurile lexicone sunt transgone bașe cantau să boli lexicis structura și guzlia și va da rot cubis structura sat. Vedeți, tram ceole plus am canzo mile bian cubs, ax, rva tertilia, sunt cu atât rva cu tristuri, da, tormeti canti. Da, mi-au cheltuit amisă, am tormentat, iar nebismieri, cetele da nebismieri puncti, da nebismieri punct, am de umoclesi exașe, mai pagrele basu, sami candi, tano. Martalia A puncti, da B puncti, am de tocat holot FT candi guac, da manzilim tiri, magram A puncti, da merve punct, am de manzili araris tormeti candi, aramet aris holot sami. Este ce ghidzliat, continuăm vega de amut, matai, rot matematicul, cubita, nahot, romeli, certilida, romel, certilam de șeizlepa, umoclesic, zic, misla. Tu șeva de rept, cubi sistemas, țarpiu sistemas, magalitat, tu țarpeze ganvalagept, am rua punct, nahotro, a punct idan, t punct am de, numerul a punct am de, manzili peura, tu progzelia. Vitre cubze motavsebul t punctamde. Eșe guzile șeva darot structuras lexiconși ganlagebuli situabisas da mentalur lexiconși anu adamienis gonebași ganlagebuli situabisas. Amitom aris lexiconuri principit rotsav mokmedebt anu anbanis mihevdit tu vitzqebt situis zebnas rogorc es kompjuterši aris mașin upro metit bevrad upro metit ro gvçirdeba vidre kubis sistemit galagebisas anu rogorc es ამის გონებაში მის მენტალურ ლექსიკონში არის, როცა ერთი პუნქტიდან მეორე პუნქტამდე უმოკლეს დროში მივდივართ და ამიტომაც არის, რომ ადამიანი ბევრად უფრო სწრაფად ცნობს გარკვეულ სიტყვას, ანუ იხსენებს თავისი მენტალური ლექსიკონიდან, ვიდრე კომპიუტერს შეუძლია ამის გაკეთება. Ეს გახსნათ მათემატიკური ახსნა მენტალური ლექსიკონის შინაგანი სტრუქტურისა და არსებობს კიდევ სხვა მსგავსი სისტემა, ზოგადად კი ასოციაციური, რომელიც ფსიქოლოგიიდან არის ცნობილი და ამისთვის გთხოვთ თქვენ თვითონვე შეასრულოთ დავალება. Კერძოდ აიღოთ 4 სიტყვა, მაგალითად ტელეფონი, pianino, zgua, tkbili. Titul ot situaze, gthovt chamozerot asociatsiebi, titul situaze tsalsalke. Da shemdeg mistet am asociatsiebs garkvoli struktura, kerzot gamoqot shuamavali punktebi, romlebits akavshirebs motsemul situas ert romelime asociatsiastsan. Ეს არის დავალების პირველი ნაწილი. Ხოლო მეორე ნაწილი დავალებისა გახლავთ. აი ამ 4 სიტყვიდან დააკავშიროთ პირველი სიტყვა მესამე სიტყვას, ისეთივე ხაზით, როგორც ეს თითოეული სიტყვის შიგნით გამოიკვეთება და მეორე სიტყვა მეოთხე სიტყვას. Experimentul este de cât tu cunoști turam de nat cire odinovari sa ciro shuamavali situa bisa imi tu isram asociatiurat tau kavshirat erti situa
ნებისმიერ მეორე სიტყვას. Stavă lepa, fața cinotarii, armă de genele, mi-am din are slides.